Დღეს ჩვენ განვიხილავთ პროგრამა Zoom-ის გამოყენების მცირე ინსტრუქციას. Პროგრამა Zoom არის პროგრამა, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ვიდეო გაკვეთილებისთვის, ასევე სხვადასხვა ონლაინ შეხვედრებისთვის, ერთმანეთთან საკონტაქტოდ. Პროგრამა გამოიყურება შემდეგნაირად, თქვენ მას ახლა ჩემი დესკტოპის ცენტრში ხედავთ, სახელად Zoom და ოთხკუთხედი ლოგოთი, რომელსაც შიგნით ახატია თეთრი ფერის ვიდეო კამერის მსგავსი გამოსახულება. იმისათვის, რომ პროგრამა გავხსნათ, რომელიც არის დესკტოპზე, შეგვიძლია ჩვეულებრივ მას ორჯერ დავაკლიკოთ. იმ შემთხვევაში, თუ პროგრამა დესკტოპზე არ მოიძებნა, შეგვიძლია მარცხენა ქვედა კუთხეში Start ღილაკს დავაჭიროთ მაუსის მარცხენა ღილაკით ერთხელ და აქ შემდეგ ჩავწეროთ პროგრამის სახელი Zoom. ამ მოგვიგულოს პროგრამას, რომელიც ჩვენ გვაქვს დაინსტალირებული, შეგვიძლია დავაჭიროთ ერთხელ და გაიხსნება პროგრამა Zoom. პროგრამა Zoom-ში Join at Meeting ღილაკზე დაჭერის შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ დაუკავშირდეთ კონკრეტულ ვიდეო გაკვეთილსა თუ შეხვედრას, რომელსაც გსურს დავესროთ. დავაჭიროთ ღილაკს Join at Meeting და გამოჩნდება ჩასაწერი ველი, რომელშიც უნდა ჩავწეროთ სპეციალური კოდი, რომელიც მინიჭებული აქვს Zoom პროგრამაში მოქმედ აქტიურ ყველა შეხვედრას. ჩავწეროთ შეხვედრის შესაბამისი კოდი, რომელიც მაგალითისთვის შეიძლება ასე გამოიყურებოდეს. ქვედა ველში ჩვენ შეგვიძლია ჩავასწოროთ სახელი და დავაწეროთ, რომელიც გვინდა, ანუ ეს არის სახელი, რომელიც გვერქმევა კონკრეტული შეხვედრის მომენტში, ან შეგვიძლია დავტოვოთ ის სახელი ისე, როგორც არის უცვლელი. და დავაჭიროთ ღილაკს Join. აქ ჩვენ მოგვთხოვს პაროლს, რომელიც ასევე საჭიროა კონკრეტულ შეხვედრაზე შესასვლელად, თუმცა თუ რაიმე შეხვედრას არ აქვს პაროლი მინიჭებული და ის არის ღია, მაშინ ჩვენ არავითარი პაროლის შეყვანა არ დაგვჭირდება. ამ შემთხვევაში მოგვიწევს შევიყვანოთ პაროლი, ვინაიდან შეხვედრა, რომელზე შესვლასაც ვცდილობთ, არის დაცული პაროლით. ის გადაგვჩენია ველში Meeting Passcode, ჩავწეროთ ჩვენი შეხვედრის შესაფერისი პაროლი, რომელიც თითოეული შეხვედრისთვის არის სრულიად ინდივიდუალური. პაროლის ჩაწერის შემდეგ გამოგვიჩნდება ქვევით Join Meeting ღილაკი ლურჯი ფერის და დავაჭერთ მას, რომ შევიდეთ კონკრეტულად შეხვედრაზე. თუ პაროლი არ არის სწორი, ჩვენ ისევ გამოგვივიდეს პაროლის ჩაწერველს, ამჯერად გაფერადებულ წითლად, და მოგვიწევს სწორი პაროლის შეყვანა. ისევ აწვევით Join Meetings და ველოდებით გამოვა ფანჯარა, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგით შეხვედრაში შესასვლელად. Join with video ლურჯი ღილაკზე დაჭერის შემთხვევაში ჩვენ ჩავერთვებით შეხვედრაში, ჩვენი ვიდეო კამერა იქნება ჩართულ მდგომარეობაში ავტომატურად, ხოლო თუ დავაწყობთ Join without video თეთრ ღილაკს, მაშინ ჩვენ ჩავერთვებით პროგრამაში და ჩვენი ვიდეო კამერა იქნება გამორთული. რა თქმა უნდა, მომავალში შეგვიძლია ამ ვიდეო კამერის ჩართვა და გამორთვა ნებისმიერ მომენტში. ამ შემთხვევაში მოდით მივცემთ Join without video, ანუ კამერის გარეშე ჩართვას. როდესაც გამოჩნდება ასეთი ფანჯარა, რომელშიც წერია Please wait, the meeting host will let you soon, ეს ნიშნავს, რომ შეხვედრის შემქმნელი დაინახავს, რომ ჩვენ შევედით შეხვედრაში და აუცილებელია შეხვედრაზე საბოლოოდ შესასვლელად, რომ მან მოგცეს ნებართვა შესაბამის ფანჯარაში, რომ შევიდეთ შეხვედრაზე, ანუ ის ქვთავს ნებას, რომ დავესწროთ მის შეხვედრას. ნების დართვის შემდეგ ისევ მოგვიწევს ავტომატურად რამდენიმე წამის განმავლობაში მოცდა და აქ შეგვიძლია გამოსულ ფანჯარაში დავაჭიროთ Join with computer audio, რაც ნიშნავს, რომ ჩავერთვებით შეხვედრაში და ჩვენი მიკროფონი იქნება ჩართულ მდგომარეობაში, ან შეგვიძლია ეს ფანჯარა გავთიშოთ X ღილაკით და ჩვენ ჩავერთვებით შეხვედრაში, თუმცა ჩვენი მიკროფონი იქნება გამორთულ მდგომარეობაში. ამ შემთხვევაში მოდით დავაჭიროთ X ღილაკს და
და აი ეგ შეგვიძლია დავაჭიროთ continuous, ვინაიდან გვაფრთხილებს კიდევ ერთხელ რომ ჩვენი მიკროფონი იქნება გამორთულ მდგომარეობაში თუ ჩვენ არ დავაწყობთ ლურჯ ღილაკს. ისევ continue და სულ ეს არის. ჩვენ უკვე ჩავერთვეთ შესაბამის შეხვედრაში, სადაც ამჯერად იმყოფება სულ ორი ადამიანი, მათ შორის ერთ-ერთი ვართ ჩვენ. აქ მარცხენა ქვედა კუთხეში გვაქვს მოცემული შესაბამისი ღილაკები. Join audio-ს ღილაკზე დაჭერის შემთხვევაში ჩვენ ლურჯ ღილაკზე დავაჭერისას join with computer audio ჩვენ ნებას რომ ჩვენი ხმა ისმოდეს, ანუ ვთავთ ჩვენს მიკროფონს. როდესაც მიკროფონი არის გადახაზულ მდგომარეობაში, ის არის გამორთული. იგივეა კამერის შემთხვევაში, როდესაც კამერა არის გადახაზულ მდგომარეობაში, ის არის გამორთული. თუ ჩვენ კამერას დავაწყობთ ერთხელ, ის ჩაირთვება და ჩვენ აქ ზევით ჩვენს გამოსახულებასაც დავინახავთ. ხო, დიდ ეკრანზე ხედავთ იმ გამოსახულებას, რომელსაც გადმოსცემენ სხვა მიტინგში ჩართული, ანუ შეხვედრაში ჩართული ადამიანები. ჩვენ შეგვიძლია ქვევით ჩატ ღილაკზე დაკლიკებით გავხსნათ საწერი ველი, რომელშიც ერთმანეთს იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ჩვენთან ერთად ამ შეხვედრაზე, შეგვიძლია გაუგზავნოთ სხვადასხვა შეტყობინებები. მათაც ასევე შეუძლიათ გამოგზავნონ სხვადასხვა შეტყობინება, რომელსაც ასევე ამ ჩატში დავინახავთ მაგალითად აი ასე. პირველი ეს არის ჩვენი მინაწერი, ხოლო შემდეგ მივიღეთ პასუხი. აქ ასევე შეგვიძლია ჩავაგდოთ ფაილიც, ხოლო ჩატის და სხვა მსგავსი ფანჯრების დახურვა, რომელიც ასე მარჯვნივ გამოჩნდება და ასეთ შეიძლება იყოს მაგალითად ჩამონათვალი იმ ადამიანებისა, რომლებიც ესწრებიან შეხვედრას, თან თქვენ ხედავთ, რომ შეგძლიათ ორივე ფანჯარა იყოს ერთდროულად გახსნილი, ზევით ჩამონათვალი კონკრეტული ადამიანების, რომლებიც ესწრებიან ჩვენ შეხვედრას და ქვევით ჩათი, რომელშიც შეგვიძლია მივწეროთ ერთმანეთს. სათითაოდ მოგვიწევს მისი დახურვა, თუ ჩვენ გსურს, რა თქმა უნდა, მათი დახურვა. მოცემულ მარცხენაზე და კუთხეში ისარზე დაკლიკებით და close x ღილაკზე დაკლიკებით. დაიხურა ჩამონათვალი სია და დაიხურა ასევე ჩატიც. თუ ჩვენ გსურს, რომ იმ ადამიანებმა, რომლებიც ასევე ჩვენთან ერთად არიან ჩართული შეხვედრაში, დაინახონ ჩვენი ეკრანი და გაუზიაროთ მათ რაიმე ჩვენი კომპიუტერიდან ვაჩვენოთ, ასე ვთქვათ, შეგვიძლია დავაწყოთ მწვანე ღილაკს, share screen. მწვანე ღილაკზე ხელის დაკლიკების შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება მიტინგის ორგანიზატორისაგან თანხმობა, ანუ შეხვედრის ორგანიზატორისაგან თანხმობა, რომ ჩვენის ქრთავსნებას გავაზიაროთ ჩვენი ეკრანი. თუ ეს პარამეტრი არ არის მომართული, მაშინ ჩვენ უპრობლემოდ მაშინვე შევძლებთ ეკრანის გაზიარებას. იმისათვის, რომ დავასრულოთ ან დავტოვოთ შეხვედრა, რომელშიც ახლა ვიმყოფებით, გამოვიდეთ შეხვედრიდან, შეგვიძლია მარჯვენა ქვედა კუთხეში პროგრამის წითელ ღილაკს დავაჭიროთ და leave meeting ღილაკს დავაჭიროთ კიდევ ერთხელ. ამ ფანჯარის ხელმეორედ გამოჩენის შემთხვევაში ჩვენ უკვე გამოსული ვართ შეხვედრიდან, რომელსაც ვიმყოფებოდით, და თუ არ გსურს სხვა ან თუნდაც იგივე შეხვედრას დავესწროთ კიდევ ერთხელ, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ეს ფანჯარა დავხუროთ X-ით ან ჩავკეცოთ, როგორც მოგესურვება. იმისათვის, თუ ჩვენ არ ვესწრებით სხვის შეხვედრას, არამედ გსურს თავადვე ჩავნიშნოთ და განვახორციელოთ შეხვედრა Zoom-ში, Zoom-ის ფანჯარის გახსნისას ჩვენ მოგვიწევს თეთრ ღილაკზე სინგინზე დაჭერა, სადაც უკვე დარეგისტრირებული აკაუნთის მონაცემები უნდა შევიყვანოთ, შესაბამისი მეილი და პაროლი. მაგალითად, ქვედაველში პაროლი ვიმეორებ. ეს მეილი და პაროლი არის კონკრეტულად Zoom პროგრამის პაროლი და იმისათვის, რომ გვქონდეს შესაბამისი აკაუნთი, რომლითაც შევალთ ამ Zoom პროგრამაში, ჩვენ მოგვიწევს Zoom-ში დარეგისტრირება. როდესაც ვესწრებით სხვის მიერ ჩანიშნულ შეხვედრას, როგორც წინაჯერზე გავაკეთეთ, არავითარი რეგისტრაცია და ჩვენი მეილი არ გვჭირდება, თუმცა როდესაც თავად გსურს, გავხდეთ შეხვედრის ორგანიზატორები, მაშინ ჩვენ დაგვჭირდება რეგისტრაცია და შემდეგ უკვე ზემოთხსენებული მეილი და პაროლი.
ამ ორივეის შევსების შემთხვევაში ჩვენ თუ გსურს შეინახოს პროგრამამ ჩვენი პარამეტრები, რომ შევდივართ ამ პროგრამაში, ანუ მეილი და პაროლი და არ დაგჭირდეს შემდეგ ჯერზე შეყვანა, შეგვიძლია მოვნიშნოთ ფანჯარა keep missing in და გაურჩდება, თუმცა თუ არ გსურს დაიმახსოვროს პროგრამა, მაშინ დავტოვოთ თეთრად და შემდეg უკვე დავაჭიროთ sing in relax. დავალდოთ რამდენიმე წამი და გაიხსნება შემდეგი ფანჯარა. აქ გვაქვს უკვე რამდენიმე ვარიანტი. პირველი ვარიანტი ეს არის new meeting, აი ესეთი სტაფილოსფერი ხილაკი, რომელზე დაჭერის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია თავად წამოვიწყოთ შეხვედრა და გაიხსნება შეხვედრის ფანჯარა, რომელიც უკვე განვიხილეთ. ან შეგვიძლია სხვის შეხვედრას დავესწროთ, თუ გსურს სხვის შეხვედრაზე დასწრება, ანუ გვაქვს შეხვედრის შესაფერისი კოდი, მაშინ ვაწვევით პლუს relax ლურჯ ფერში, რომელიც არის მოცემული სახელად join. ამ შემთხვევაში, როგორც განვიხილეთ უკვე, ჩვენ მოგვიწევს ჩავწეროთ შეხვედრის კოდი, დავაჭიროთ joins და გადავიდეთ შემდეგ ნაბიჯებზე. ახლა კი განვიხილოთ ვარიანტი, როდესაც თავად ვქნით შეხვედრას. ვაწვევით შეხვედრის შესაქმნელად new meeting relax და მაშინვე გამოდის შეხვედრის შესაფერისი ფანჯარა. აქ შეგვიძლია როგორც წინაზე განვიხილეთ join with computer audio რა დავაჭიროთ ლურჯ relax, რა შემთხვევაშიც ჩაირთვება ჩვენი მიკროფონი. მიკროფონის და ვიდეო კამერის გამოსართავად, რა თქმა უნდა, კიდევ შეგვიძლია დავაჭიროთ მათ და როდესაც ხაზია წითელი გადასმული, ნიშნავს რომ გამართულია. იმისათვის, რომ უკვე ჩვენს მიერ ჩანიშნულ შეხვედრაზე, რომელიც ახლა უკვე მიმდინარეობს, მოვიწვიოთ სხვა ადამიანები, უნდა მოიქცეთ შემდეგნაირად. ქვევით, დაახლოებით ცენტრში, თქვენ დაინახავთ ორი ადამიანის გამოსახულებას და აი ამ გამოსახულებაზე მარჯვენა ზედა კუთხეში არის ზემით მიმართული ისარი. შეგვიძლია დავაჭიროთ ამ ისარს და დავაჭიროთ ამოსულ ფანჯარაში invite relax. გაიხსნება შემდეგი ფანჯარა, სადაც ადამიანების ჩვენ შეხვედრაზე მოსაწვევად გვაქვს რამდენიმე ვარიანტი. პირველი ვარიანტი ეს არის copy link invite. დავაჭიროთ ამ relax, რა შემთხვევაშიც ავტომატურად დაკოპირდება შეხვედრის შესაბამისი ლინკი, რომელიც შეგვიძლია გაუგზავნოთ ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერი საშუალებით, ასევე შეგვიძლია ჩავინიშნოთ, თუმცა ეს ლინკი არის დროებითი და განსხვავებულია ყველა შეხვედრისთვის. თუ ამ ლინკს მიიღებს ადამიანი, ის თავისუფლად შეძლებს შემოვიდეს ჩვენ შეხვედრაზე, როგორც ბრაუზერის გამოყენებით, ასევე პროგრამის გამოყენებით, უბრალოდ ლინკს ჩაკოპირებს შესაბამის ველში და დააწერს join relax. გარდა იმისა, რომ დასჭირდება ეს ლინკი ან კოდი შესაბამისი ჩვენი ოთახის, ასევე დასჭირდება მას შემოსასვლელი პაროლი, რომელიც წინა ვარიანტში დაგჭირდა და პაროლი ასევე აი ამ invite ფანჯარაში მოცემული არის მარჯვენა ქვედა კუთხეში, meeting password, რომელიც ამ შემთხვევაში გამოიყურება შემდეგნაირად. YEVBC. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც თანმიმდევრობა მოცემული სიმბოლოების, ასევე მათი რეგისტრი. პირველი არის დაბალი რეგისტრის მქონე ლათინური სიმბოლო, ხოლო დანარჩენები მაღალი რეგისტრის მქონე ლათინური სიმბოლო და ციფრი. როდესაც ადამიანს ეწოდინება შემოსვლის ლინკი და პაროლი, ის თავისუფლად შეძლებს აესწროს ჩვენს შეხვედრას. თუმცა თუ არ გსურს, ვიწვალოთ ცალ-ცალკე პაროლისა და ლინკის ჩანიშვნა და გადაგზავნა, ზუმი გვაძლევს საშუალებას გამოვიყენოთ ელფოსტაზე შეტყობინების ავტომატურად გაგზავნის ფუნქცია. ამ შემთხვევაში მოცემულ ფანჯარაში უნდა გადავიდეთ email relax-ზე დაჭერით და აქ ავირჩიოთ უკვე თუ სად გსურს გაიგზავნოს ავტომატური შეტყობინება შეხვედრაზე შემოსვლის შემთხვევაში. მაგალითად, შეგვიძლია დავაჭიროთ relax gmail, სადაც გაიხსნება ბრაუზერში ჩვენი ელექტრონული ფოსტა, თუ რა თქმა უნდა შეყვანილი და დამახსოვრებული ყავს და იქ ავტომატურად შევძლებთ გაგზავნოთ შეტყობინება ნებისმიერი ადამიანისთვის ელექტრონულ ფოსტაზე, რომელსაც ავტომატურად გაიგზავნება როგორც შეხვედრის ლინკი, ასევე შეხვედრის პაროლი. როდესაც დავასრულეთ ადამიანების მოწვევას, ჩვენ შეგვიძლია ფანჯარა დავხუროთ x relax-ზე ხელის დაჭერით.
როდესაც ადამიანები მიიღებენ ჩვენ მიერ გაგზავნილ ინფორმაციას შემოსასვლელი ლინკისა და პაროლის შესახებ, ისინი ეცდებიან, რა თქმა უნდა, შემოვიდნენ ჩვენ შეხვედრაში. ჩვენს შეხვედრაზე შემოსასვლელად კონკრეტულ ადამიანს შეიძლება დასჭირდეს ასევე ჩვენი ნებართვაც. ამისათვის შევდივართ ისევ ადამიანების გამოსახულებაში, ვაწვევით ამ ღილაკს და აი აქ მკრთალ ფერში waiting room ჩამონათვალში გამოგვიჩნდება ის პიროვნება, რომელსაც სურს შემოვიდეს ჩვენს შეხვედრაში, ანუ მან შეიყვანა უკვე ჩვენი პაროლი და ახლა ჩვენგან სჭირდება ნებართვა, რომ დაესწროს ჩვენ შეხვედრას. თუ არ გსურს ეს ადამიანი დაესწროს ჩვენ შეხვედრას, ვაწვევით წითელ ღილაკს remove, ან თუ გსურს დაესწროს ჩვენ შეხვედრას და დავრთოთ ამისთვის უფლება, ვაწვევით admit ლურჯ ღილაკს და admin-ზე დაჭერის შემთხვევაში სულ რამდენიმე წამში ის ადამიანი და შემოვა ჩვენს შეხვედრაზე და როგორც ხედავთ, უკვე დაემანდა კიდეც ჩამონათვალში ჩვენთან ერთად. თუ გსურს დავტოვოთ შეხვედრა, რომელიც თავად ჩვენ გავხსენით, გვაქვს შეხვედრის დახურვის ორი ვარიანტი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, end relax ვაწვევით წითლად მოცემულს მარჯვენა ქვედა კუთხეში და გვაქვს ორი ვარიანტი. პირველი ვარიანტი ეს არის leave meeting, ნაცრისფრად მოცემული, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ დავტოვებთ შეხვედრას, თუმცა სხვა ადამიანებიც, რომლებიც ასევე ჩართული არიან შეხვედრაში, შეუძლიათ მათ უკვე ჩვენს შემდეგ, ჩვენი შეხვედრიდან გასვლის შემდეგ გააგრძელონ ჩვეულებრივ შეხვედრა, თუმცა თუ დავაწყებით end meeting for all relax წითლად მოცემულს, მაშინ ჩვენი ღილაკზე დაკლიკებისთანავე ყველა ადამიანისთვის გაითიშება და დასრულდება მოცემული შეხვედრა. დავაჭიროთ ამ შემთხვევაში წითელ ღილაკს და უკვე გამოჩნდა ისევ საწყისი ფანჯარა, სადაც შეგვიძლია დავიწყოთ ისევ ახალი შეხვედრა ან თავადვე ჩავერთოთ რაიმე სხვა შეხვედრაში. თუ ჩვენ გსურს, გავაზიაროთ ეკრანი, როდესაც ვესწრებით შეხვედრას, ანუ ჩვენი კომპიუტერის ეკრანი დაინახონ სხვებმაც, და ვაჩვენოთ მას რაიმე ჩვენი კომპიუტერიდან. ვაწვევით შესაბამის ღილაკს, რომელიც არის ხოლმე მოცემული პროგრამის ქვედა ნაწილში, ეს არის მწვანე გაფერადებული ღილაკი share screen. ვაწვევით share screens. შემდეგ ვაწვევით shares მარჯვენა ქვედა კუთხეში გამოსული ფანჯარისა და აი ამ შემთხვევაში ყველაფერს, რასაც კი თავად ხედავთ თქვენს კომპიუტერის ეკრანზე, თქვენი შეხვედრის მონაწილეებიც დაინახავენ სრულიად იდენტურ გამოსახულებას. ზედა ცენტრში მაუსის აწევის შემთხვევაში გვაქვს ფუნქციონალის ველი, სადაც შეგვიძლია რამდენიმე ფუნქციის გააქტიურება. მაგალითად, თუ გსურს გარდა იმისა, რომ გამოსახულება გავაქტიურებთ ჩვენი ეკრანიდან, ასევე მათ, ანუ დამსწრეებმა, რომლებიც ჩვენ შეხვედრაზე იმყოფებიან, გაიგონ ის ხმა, რომელსაც თავად მოვიცვენთ ჩვენს კომპიუტერში, უნდა მოუნიშნოთ, უნდა გადავიდეთ more 3 წერტილი რომ ახატია იმ ღილაკზე და ჩამოშლილ მენიუში მოუნიშნოთ share computer sound ღილაკი. ახლა უკვე ყველა ის ადამიანი, რომელიც შეხვედრას ესწრება, როგორც დაინახავს ჩვენს გამოსახულებას, ასევე გაიგებს იმ ხმებს, რომელიც ჩვენს კომპიუტერში თავად გვესმის. ასევე შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ამ ფუნქციის იგივენაირად გათიშვა. იმისათვის, თუ გსურს, დავასრულოთ ეკრანის გაზიარება ზევით მოცემულ დიალოგურ ფანჯარაში. შესაბამისი ღილაკი არსებობს, ეს არის stop share წითლად მოცემული. დავაწყებით, უკვე ჩვენი ეკრანი აღარ არის გაზიარებული სხვა ადამიანებისათვის და ისინი უკვე ვეღარ ხედავენ იმას, რასაც თავად ხედავთ ეკრანზე და შეგვიძლია დაუბრუნდეთ ისევ შეხვედრას ჩვეულ რითმში. სულ ეს იყო Zoom პროგრამის გამოყენების ძირითადი ინსტრუქცია. დამატებითი შეკითხვების გქონის შემთხვევაში შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ.